ვენატა გოგელიავა. ეს კი გურია ნიუსსა და არასამთავრობო ორგანიზაცია პოსტალიონის ერთობლივი პროექტის ფარგლებში მომზადებული გადაცემა მონოლოგიდან დიალოგამდე. Თაბა ნარუჯა ზურგეთის მუნიციპალიტეტში მდებარეობს ქალაქის ცენტრიდან 10 კილომეტრის დაშორებით. ნარუჯის დასახლება გაჩნდა 1929 წლებში, როდესაც ლაითურის ჩაის მეურნეობის გაშენების დროს გადაწვეს ტყითა და ბუჩქნარით დაფარული გაუვალი ადგილები. მისი სახელწოდება გადაწვის გადარუჯის შედეგად გაჩნდა. 1959 წლის ბოლოს დასახლება გამოეყო ლაითურს და ჩამოყალიბდა ცალკე მეურნეობად. 1986 წელს ნარუჯამ უკვე დაბის სტატუსი მიიღო. 2015 წლის აღწერის მიხედვით დაბაში 327 ადამიანი ცხოვრობს. სხვადასხვა ეროვნებისა და სარწმუნოების ადამიანები თითქმის საუკუნეა მშვიდად ცხოვრობენ და ეკონომიკურ პრობლემებთან გამკლებას ერთად ცდილობენ. რა აწუხებთ და რა სითხოვენ ნარუჯაში მცხოვრები ქალბატონები? ერთად ვნახოთ რეპორტაჟი, რომელიც ჩვენმა კორესპონდენტებმა გიორგი გირკელიძემ და ჟანა მეგრელიშვილმა მოამზადეს. Проблема რაც არის ჩვენ მეხუთე რაიონში, დაბანასაკირ არის მეხუთე რაიონში, არის წყლის პრობლემა. რომ გვაქვს წყალი და წყალი გვიქნეს ყველანაირ ბავშვი არ ხო პრობლემა პირობებს. გვაქვს ვიზახი. ხო. ხო და წყალი თუ იქნება, იქნება ყველაფერი მოგვარებული. გაზის პროექტიც მოვიდა და გაჩერდა. არ დასრულებული სახე არა აქვს მიღებული. გაჩერებული არა, გაზი მოსულია, მაგრამ აი ჩვენ ის არის. გაჩერებულია. ქუჩის განათება ყველგან არის ჩვენთან არ არის. ქუჩის განათება 4 წელი იყო მოყოფილი ერთი დადგენა იგი შემოსავალში შენი ლაპარაკი არ უნდა მაშინ გაზი ჩვენ არ გვაქვს წყალი ჩვენ არ გვაქვს ყველა ფერდემ შეზღუდულ წესირი გზა ჩვენ არ გვაქვს კი მართალი ახლა რაიონთან ახლოს ვართ ფეხით დავდივართ უმეტეს ფეხით დავდივართ შულევსკეფიცი რაც პრობლემა გაქვს ყველა ფერდა შეზღუდულია ეს რაიონი იყვნენ აქ მოსული ხალხი და მათ ასწვეს რომ ამდენი ქვეყანა მეوارი და ასეთი უპატრონო რაიონი ჩვენ არ დაგვინახია რაფერი გასართობი არ არის გართობა სადაა შენ და ხალხი გართობა და კაი ცხოვრება საგვაქვს ჩვენ აქ გართობა და კაი ცხოვრება იყო ეს პრობლემები რომ არის ეს აგინს აგინს სასაფთაგი აღარ ყოფილა უმეტესად ვართ დილიდან საღამომდე სამუშაოზე დამოკიდებული გასათობი მარჩა ჩვენთვის არ არსებობს, იმიტომ რომ სარეცხის მანქანა არ არის. გაზი არ არის, ბეჭი უნდა დაანთო რომ საჭმელი გააკეთო. ბავშვები უნდა მოიტანო წყალი რომ აბანაო. ხო და ეს პრობლემებს ყველაფერს ქნის რომ დილიდან საღამომდე დგავართ ფეხზე და ვმუშაობთ. კარგი. ეს რა არის? სოფელია და საყოლი უნდა ყავდეს და ქათამი და ადგები დილას. უცხლოთ არაფერი არ არის. ყველაფერს უნდა წყალი ამას. მი ადგები დილას, წახვალ მეიტან ერთ რეის. რა მეიტან ორვე დრო წყალს რას იქყოფნეს მეორე რეისი მესე საღამომდე გვიღავდება მეიტან ახლა ჩემალძალ მაგარეცხა სარეცხი მიდის ჭაზე მიდის ჭაზე უნდა გავლოს გასარეცხი ციკიდან უნდა ამეღო გასარეცხი ციკიდან უნდა ამეღო ეს ყველაფერი სისუფთავეც რომ იანგარიშო შენ ახლა ყველა გაიეფ იმას რომ იმ ერთ მითა მოგაქვს ეს წყალი მანდილოსნები იქნება ალბათ 30% იქნება ანდილოსნე. არამდენად აქტიურობენ ისინი. აქტიურობა უფრო არ არის. არ არის ალბათ 10% თუ აქტიურობა. და ხდება თუ არა მათი აზრის გათვალისწინება სოფლის კრებულ. რა თქმა უნდა ხდება ახლა. ხდება რასაც იყვიან, კი, უნდა არაქტიურობენ თვითონ თუ გამოვიდნენ ისე. აპირებს თუ არა ადგილობრივი ხელისუფლება ნარუჯაში არსებული პრობლემების მოგვარებას და რა პროექტებს ახორციელებს თემთა მუნიციპალიტეტი. ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე გადაცემაში ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებელი მერაბ ჭანუყვაძე ისაუბრებს და გველოდეთ სტუმართან ერთად გურია ნიუსის სტუდიიდან რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. Audio Jungle.
ჩაისუნთქებ წიგნიერი ჟანგბადი, ივლიტას ბიბლიოთეკა. ჩვენ ისევ ეთერში ვარ, ჩვენი გადაცემის სტუმარია ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებელი მერაბ ჭანოყაძე, მოგესალმებით ბატონო მერაბ, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, საუბრობთ ნარუჯაზე, იქ არსებულ პრობლემებზე. ჩვენ სიუჟეტში ვრცლად იყო იმ ადამიანების კომენტარი, რომლებსაც აწუხებთ. ძალიან ბევრი პრობლემა, ეს არის განსაკუთრებით გზა, სახლების გადახურვა. რა შეგიძლია გითხრათ გზასთან დაკავშირებით, მათ აღნიშნეს ჩვენს კორესპონდენტთა საუბარში, რომ სამი წელი აუშენდებოდ ითხოვენ გზის ყველაზე მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული სამუშაოს შესრულებას. მოგესალმებით, მადლობა ზუგდეთ მოწვევისთვის. რაც შეეხება ნარუჯის პრობლემებს, მინდა გითხრათ, რომ იქ რა თქმა უნდა არის გზის პრობლემა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ არაერთხელ ვისაუბრე ამ თემებთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენებათ, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის თემებში არის ზოგადად გზის პრობლემა. გამომდინარე იქიდან, რომ დაახლოებით 2000 კილომეტრზე მეტი შიდა სასოფლო გზა გვაქვს და შესაბამისად აი ამ პრობლემის გადაწყვეტა ასე ერთობლივად გამორიცულია, მას ჭირდება რაღაც პერიოდი იმისთვის, რომ ჩვენ გვაქვს გაწერილი გეგმა, სამწლიანი გეგმა, სადაც მივდივართ აი ამ ჩამოყალიბებული გეგმის მიხედვით და დარწმუნებულია, რომ ძალიან მალე ნარუჯაშიც, ნარუჯელებსაც ექნებათ მოასფალტებული გზა. მანამ მინდა გითხრათ, რომ იქ ასევე არის სახურავის პრობლემთან დაკავშირებით, რომელსაც მე თვითონ თქვენთან ერთად გავეცანი, არ შეიძლება ითქვას ასე, რომ არაფერი არ გაკეთებულა. ძალიან ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ მე აბსოლუტურად მესმის იმ მოსახლეობის, რომელთაც პირადად მათზე არ მივიდა ეს სიკეთე, მაგრამ ძალიან ბევრი საერთო საცხოვრებელი გვაქვს უკვე ამ პერიოდისთვის გადახურული. ასევე სამშენებლო მასალებით ვარ ძალიან ბევრ ოჯახზე დანახმარები და შესაბამისად ჩვენ ამ პროგრამას ვაგრძელებთ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ძირითადი მიზეზი სახურავების პრობლემის არის ის, რომ დაახლოებით 80-90% აბსოლუტურად ყველა არის სიძველით გამოწვეული პრობლემა და შესაბამისად თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ნუ ამდენი სახურავის და სახლის ერთობლივად გადახურვა. თუმცა არის საუბარი მრავალბინიან საცხოვრებელ სახლებზე, რომ დაწყებული დაწყებული გვაქვს უკვე, შეგვიძლიათ გადაამოწმოთ კიდევაც 15 საერთო საცხოვრებელი უკვე დახურული გვაქვს და ეს შეუქმნელად პროცესია და ჩვენ ამას აუცილებლად გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას. რაც შეეხება გზას, გზას ეხლა ვიწყებთ ამ გზის რეაბილიტაციას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ იქნება დაუშვათ რაღაც ესე ასფალტის დაგება წელს გამორიცხული, ამას ვერ შევძლებთ უბრალოდ, იმიტომ რომ საკმაოდ გრძელი მონაკვეთია. მოხრეშვითი სამუშაოები ჩატარდება აუცილებლად და მოხრეშვითი სამუშაოები ბატონო მერე ძალიან ხშირად კეთდება და როგორც წესი ვერ უძლებს ერთ თვეს, ერთ გაწვიმებას და ეს არის ყველა თანხმები რაც ხალში გადაყრები. მაგრამ ამ შემთხვევაში სხვა შესაძლებლობა მუნიციპალიტეტს არ აქვს იმასთან დაკავშირებით, რომ როგორც გითხარით, ამდენ კილომეტრიანი გზები ერთობლივად მოაგვაროს. ჩვენ წელს დავიწყეთ რამდენიმე მრავალწლიანი პროექტი და ძალიან ბევრი სოფელი, სადაც არასდროს არ გაკეთებულა არაფერი, იმ სოფლებში დავიწყეთ გზის რეაბილიტაცია და ეს არის გარდამავალი ეტაპები, იმიტომ რომ სამუშაო საკმაოდ არის ძვირადღირებული და შესაბამისად 28 თემზე გადანაწილება იმ თანხის, რომელიც ამ შემთხვევაში აქვს მუნიციპალიტეტს, წარმოუდგენელია, რომ ერთობლივად მოხდეს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე გარწმუნებთ იმაში, რომ ჩვენც დასარ დავაკლებთ ამ მიმართულებით მუშაობას. დაწყებული გვაქვს მოლაპარაკებები საგზაო დეპარტამენტთან ლაითურის გზის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით, რომელსაც ავტომატურად მიიღება ნარუჯის პრობლემა და სავარაუდოდ მომავალი წლისთვის ჩვენ ამ ფეხის ნაბიჯებს გადავდგავთ და პირველ ეტაპს ყოველ შემთხვევაში მომავალ წელს განვახორციელებთ. პრიორიტეტებს როგორ არჩევთ? მოგეთ რომელი სოფელი უნდა იყოს წელს, ვთქვათ, მოასფალტე, ასფალტი სად უნდა დაიგოს? რატომ არის ვთქვათ მნიშვნელოვანი სხვა სოფელი, კონკრეტული სოფელი და არა ნარუჯის პრობლემა? როგორ ირჩევა ეს პრიორიტეტები? მე გეტყვით, არის ძალიან ბევრი პრობლემა, ძირითადი პრობლემა მაინც არის წყლის პრობლემა. ყველა სოფელს აქვს ეს პრობლემები და ნუ ამასთან დაკავშირებით და ჩვენ რამოდენიმე წყლის პროექტი უკვე მომზადებული გვაქვს და ძალიან რამოდენიმე სოფელში დაწყებული გვაქვს ეს სამუშაო. ასევე წელს ველოდებით კიდევ მუნიციპალური განვითარების ფონდიდან ლაითურის წყლის მომარაგების, ასე ვთქვათ, ამ პროექტის დაწყებას, რომელზეც უკვე პროექტიც დასრულებულია და შესაბამისად რაღაც მცირე დეტალებია დარჩენილი, რომელიც დასრულდება და ამის შემდეგ დავიწყებთ ამ სამუშაოს. მაგრამ პრიორიტეტებს რაც შეეხება, ვარჩევ სწორედ ამ ნიშნით, სადაც ნუ
არის ადგილები სადაც წყალი არ არის, არის სადაც გზა არ არის. მაგრამ ნაბიჯოს მაგალითად ეს პრობლემა მოხსნილია, წყლის პრობლემა არა. შესაბამისად ჩვენ გადავდივართ ყოველთვის იმ სოფელზე, სადაც ფაქტობრივად არ ყველა პრობლემა არსებობდა და მოუხსნელი იყო და მოუგვარებელი იყო ყველა პრობლემა. ასე რომ ეს საკრებულოსთან შეთანხმებით არსებობს ასევე სამხარეო საკონსულტაციო საბჭო, სადაც ჩვენ ერთობლივ გადაწყვეტილებებს ვიღებთ და ამის მიხედვით დგინდება პრიორიტეტები. რაც შეეხება სოფლის მხარდამჭერ პროგრამებს, რომლებიც ყოველწლიურად ხორციელდება ყველა სოფელში, ჩვენ შეგვიძლია გადაამოწმოთ, ამოიღოთ ყველა უქმე თითოეულ მათგანთან, თითოეულ მოსახლესთან შეთანხმებით. ვაკეთებთ ყველა პროექტს აბსოლუტურად. რა თქმა უნდა, რეკომენდაციები არის, მაგრამ ძირითადად მაინც მათ გადაწყვეტილების საფუძველზე ხდება ნებისმიერი სამუშაოს განხორციელება. საკმაოდ სპეციფიკური სოფელია დაბა ანარუჯა და აქ წლებია ძალიან შვიდ და კარგად ცხოვრობენ როგორც ქრისტიანები, ასევე მუსულმანები. არასდროს პრობლემა არ ქონიათ. მათ აერთიანებთ ერთი და იგივე პრობლემა, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ინფრასტრუქტურას რო თავი დავანმოთ, უმუშევრობა და ის ქალბატონები, რომლებიც ჩვენი სიუჟეტის გმირები იყვნენ, ამბობდნენ, რომ მათ ყველაზე მეტად ეს აწუხებთ. რას აკეთებს ადგილობრივი ხელისუფლება იმისთვის, რომ როგორც ნარჯელები ამბობენ, ახალგაზრდები მამაკაცები მუდმივად არ იყვნენ წასული თურქეთში დღიურ მუშად და ყველა ტვირთი უკვე გადადის ქალებზე, იქიდან გამომდინარე, რომ მამაკაცები სამუშაოს სხვა ქვეყანაში ეძებენ. დიპასუხებთ, ეს არის ზოგადი პრობლემა, რომელიც ზოგადად ძალიან ბევრ სოფელს აქვს და ზოგადად ჩვენს ქვეყანაში არსებობს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი სახელმწიფო პროგრამა არსებობს ამისთვის განახორციელა ჩვენ მომთავრობამ სოფლის მეურნეობის კუთხით. არის უამრავი პროექტები, რომელშიც შეუძლია ნებისმიერ ადამიანს მიიღოს მონაწილეობა და სახელმწიფომ ზადარეს, რომ მათ მხარი დაუჭიროს ამ პროექტების განხორციელებაში. ასევე მინდა გითხრათ, რომ წელს დაიწყება უკვე და ბიუჯეტში გათვალისწინებულია ჩაის რეაბილიტაციის პროგრამა და ეტაპობრივად მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით ძალიან მალე სიტუაცია უნდა გამოსულიყო. ჩვენ ახლა წკრებენ როგორც თქვენ, მაგრამ ძალიან მიზერულ თანხას იღებენ. არა, მაგრამ ჩვენ არის ასე მოცვის პლანტაციებიც, სადაც თუმცა ძალიან წირიან ცხოვრება როგორც მაგალითად. სადაც ასე ვთქვათ, დასაქმება შეუძლია ძალიან ბევრ ადამიანს. ამავდროულად რამოდენიმე ქარხანა გახსნილია უკვე, ნუ ძირითადად ანასეულში გვაქვს ერთ ხილის გადამამუშავებელი, რომელიც ბატონო გოჩაცხაიძემ ასე ვთქვათ გახსნა და სავარაუდოდ იქაც მოხდება ამ ადამიანების დასაქმება. და ამ წლების რამოდენიმე წლის განმავლობაში დარწმუნებული ვარ, რომ რამოდენიმე ფაბრიკა ქარხანა ჩვენთან გაიხსნება და სადაც შესაძლებელი გვექნება ამ ხალხსო დასაქმნენ. მაგრამ მთავარი ალბათ ამის ადგილობრივი ხელისუფლება, ანუ თავიდან ბოლომდე ამას ვერ გადაწყვეტავს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ სამუშაო ადგილებს ჩვენ ვერ შევქმნით, ეს უნდა შევქმნათ ბიზნესმა. ბიზნესი როგორც იცით, როგორც არასდროს ისეა თავისუფალი და სახელმწიფო მხარდაჭერა ნებისმიერი ბიზნესმენისთვის, მინდა გითხრათ, რომ წარმოუდგენლად დიდია და შესაბამისად ჩვენ ვცდილობთ, რომ რა შეიძლება ბევრ ინვესტორს, ბევრ ბიზნესმენს მივმართოთ წინადადებით, რადგან ისინი დაინტერესდნენ და მხარეში ასეთი საქმიანობა აწარმოონ. ერთადერთი რამაც შეიძლება კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ ადამიანების ბედი გადაწყვეტოს, არის ის, რომ საომავლოდ ჩვენს რეგიონში, ზოგადად არა მარტო ჩვენს რაიონში, განხორციელდეს ძალიან ბევრი პროექტი და დავაინტერესოთ ზოგადად ის ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ საქმის კეთება. თქვენ პროგრამები ახსენეთ, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს სოფლის მეურნეობის კუთხით, ეს დაბას უფრო აინტერესებს და მორგებულია, თუმცა რამდენად აქვთ ინფორმაცია, გაქვთ თქვენ პირადად ამის შესახებ ინფორმაციას გაწოდებენ, ჩვენ გამოკითხეთ ადამიანს და აღმოჩნდა, რომ უმრავლესობა არც კი იცის რა პროექტები ხორციელდება სოფლის მეურნეობაში. ჩვენ მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სამსახური სოფლის მეურნეობის გვაქვს ჩვენ სამსახური გამგებლობაში, სადაც ძალიან ბევრი ადამიანმა მოგმართა და ისინი ეხმარებიან პროექტების დაწერაში და შემდეგ პროექტების მართვის სააგენტოში აგზავნიან ამ მონაცემებს. ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც ჰქონდა ზოგადად თავის პროექტი წარმოდგენილი, თავის ხედვა იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდოდა და რა ჭირდებოდა, და რამოდენიმე პროექტი არის დაფინანსებული კიდევაც, შეიძლება ამოიღოთ, მოგაწოდოთ ეს ინფორმაციები. მაგრამ რა შეეხება, ნუ კიდევ ერთხელ ვამბობ, რა შეეხება ზოგად პრობლემას, რომელიც უმუშევრობას ეხება, კიდევ ერთხელ გავამეორებ, რომ ეს არის რამოდენიმე წელზე დათვლილი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს პრობლემები მინიმუმამდე შემცირდება. ძალიან აწუხებთ ნარჯაში მცხოვრებ ქალბატონებს სოციალური დახმარების მოხსნის საკითხი. ეს პრობლემა არ აწუხებთ მხოლოდ ნარჯაში, ჩვენ კონკრეტულად კი საუბრობთ ერთ დაბაზე, თუმცა ეს პრობლემა არის თითქმის ყველა სოფელში.
ჩვენ კარგად ვიცით, რომ ეს არის მუნიციპალიტეტის პრეროგატივა, თუმცა თუ ინტერესდებით ამ საკითხით და ისევე თუ აყენებთ საქმის კურსში სოციალური მომსახურების სააგენტოს, რომ აი მართლაც ძალიან ბევრჯერ გადავამოწმეთ და აღმოჩნდა, რომ მართლაც უკიდურესად ღატაკი ადამიანი ქულას ვერ იყო. აქ არის რამოდენიმე სხვადასხვა მიზეზების გამო ხდება, ზოგადად სოციალური დახმარების მოხსნა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არაერთხელ გავუკეთებიათ შუამდგომლობა და აქტიურად თანამშრომლობთ, რომ ეს პროცესები იყოს განსაკუთრებული, ეს არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ჩვენთვის, იმდენად რამდენადაც შესაძლოა მოსახლეს აქვს იმის პრეტენზია, რომ მას უსამართლოდ მოექცა ვინმე, ჩვენ მაქსიმალურად ვთვლით, რომ ეს ინფორმაცია მივაწოდოთ თვითონ ადგილობრივ სოციალური მომსახურების სააგენტოს, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს. Да, пикроп, რომ ну, ახლა როგორც მოიხსენებათ, აგენტი მიდის, ავსებს დეკლარაციას, ხშირად ხდება ხოლმე, ძალიან ხშირად არის ესეთი შემთხვევაში, როდესაც თვითონ არასწორ ინფორმაციას წერენ ამ დეკლარაციაში, მაგრამ ზოგადად ეს პრობლემა დგას და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ სოციალური მომსახურების სააგენტოსთან და ძალიან მალე ეს პრობლემებიც მოგვარდება. როგორც ვთქვით, ადრე იყო პრობლემა საზღვის კვეთასთან დაკავშირებით, ეხლა უკვე თუ მოსახლე გადაწყვეტავს, რომ უნდა გადაკვეთოს საზღვარი, მან უნდა აცნობოს სოციალური მომსახურების სააგენტოს და ამ შემთხვევაში უკვე სხვა აღარ ხდება ის, რომ ასე პირდაპირ მოიხსნას მათ სოციალური დახმარება. ინფორმაციის ნაკლებობა, მე ვფიქრობ, უფრო მეტია, ვიდრე დავუშვათ ესეთ პრობლემა, რომელიც დგება მოსახლეობის. და ინფორმაციის ნაკლებობა თუა, ეს ვინ უნდა მოაგვაროს? შესაბამის სამსახურები ხო ყავს მუნიციპალიტეტში? რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც მოსახლე არის სოციალურად დაუცველი, მას აქვს ამის შესახებ ინფორმაცია, იმიტომ რომ სრული ინფორმაცია მიეწოდება, მე ვიცი დარწმუნებული ვარ ამაში, როგორც აგენტების მხრიდან, ასევე ჩვენი მხრიდანაც, როდესაც ჩვენთან მოდიან და მაქსიმალურად ვთვლით, რომ ბოლომდე გაიღოს ეს ინფორმაციები, რომ კარგად ერკვეოდეს თავის უფლებებს. ბატონო, თქვენ ხართ ერთადერთი გამგებელი და ხელისუფლების წარმოადგენ გურიის მხარეში, რომელმაც შეესრულა პარლამენტის დადგენილება და დანიშნა თანაშემწე გენდერულ საკითხებში. თუმცა ცოტა ხნის წინ თქვენი თანაშემწე ნიამა ქვაბიშვილი თანამდებობდა განთავისუფლდა და თქვენ ამის მიზეზებზე არ გისაუბრიათ. რა მოხდა, რატო გაათავისუფლეთ თანაშემწე? უკვე მოაგვარეთ გენდერის საკითხებში ყველა პრობლემა და აღარ გჭირდება თანაშემწე მრჩეველი უბრალოდ. ეს არასწორია, იმიტომ რომ მე არ გამეთავისუფლებია, ნუ ეს იყო შრომით ხელშეკრულების საფუძველზე აყვანილი ადამიანი, რომელიც მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად ასრულებდა თავის მოვალეობას და მე დარწმუნებული ვარ, ის სამომავლოდაც ასე ვთქვათ, თავის გამოაჩენს, წარმოაჩენს ძალიან კარგად, მაგრამ მას დაუმთავრდა შრომით ხელშეკრულება, შესაბამისად ამ შემთხვევაში მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ აღარ გაგეგრძელებინა. Ну ეს არის დამოკიდებულება, რომელიც ალბათ ზოგადად ამასთან დაკავშირებით, ნუ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არ იყო რაღაცა ეს გადაწყვეტილება, რომ ერთპიროვნულად რაღაცა მიმეღო ან წასულიყო სახლში ეს ადამიანი. არაფერი, არანაირი მიზეზი ამის არ იყო, უბრალოდ გადავწყვიტეთ, რომ ამ ადგილზე სხვა ადამიანი მოსულიყო. ვინ? ამ შემთხვევაში უკვე დანიშნული ყავს. იქნებ გაგვაცნოთ ჩვენს მაყურებელს, ეს ინფორმაცია არ გაჟღერებულა, ვინ არის, ვინ რჩევებს, ვინ გაძლევთ ახლა? ხალოტუნი ანჯო აპელი დაინიშნა ამ შემთხვევაში ამ თანამდებობაზე. კიდევ ერთხელ ვამბობ, არანაირი რაღაც დამოკიდებულება ის, რომ ეს ადამიანი თავს ვერ ართმევდა თავის დაკისრებულ მოვალეობას, არ ყოფილა. ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა, გვექნება და სამომავლოდ გავა. თუ უცნაურია, თუ კარგად ასრულებს ადამიანი მოვალეობას, ეს მიდის სახლში და მოდის მის მნაცვლად სხვა ადამიანს ნიშნავთ. ბუნებრივია, ამ შემთხვევაში ბევრი კითხვაც გაჩნდება. კითხვა არ ამგონია რომ გაჩნდეს, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ დღემდე ვაგრძელებთ ურთიერთობას, შესაბამისად იქ არანაირი კითხვის ნიშანი არ დაისმა. თუმცა დარჩა, რომელზეც პასუხს როგორც ჩანს არ ცემთ, მე მინდა ძალიან საინტერესოა, რა რჩევებს იღებთ გენდერულ საკითხებში? თუ ითვალისწინებთ ამ რჩევებს, თუ უბრალოდ ეს არის ერთია, რომ ასრულებთ პარლამენტის დადგენილებას და მეორეც, რომ ვიღაცა დაასაქმეთ და წინ არჩევნები აქვს, როგორც წესი არჩევნების წინ სტატების დამატება. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ, არსებობს ჩვენთან როგორც წესი გენდერულ საკონსულტაციო საბჭო, აქტიურ მონაწილეობას ვიღებთ ამ აქტიურ მონაწილეობას ვიღებთ მათ საქმიანობაში, მუნიციპალიტეტმა საკრებულოს გადაწყვეტილებით დააფინანსა კიდევაც რამოდენიმე მათი პროექტი. შესაბამისად ეს პოლიტიკა, რომელიც ზოგადად აქვს ჩვენს მთავრობას და რა თქმა უნდა ადგილობრივ ხელისუფლებასაც, რომ ამ მიმართულებით ჩვენ ქვედით ფეხის ნაბიჯები გადავდგათ,
ეს კიდევ ერთხელ ფარის შეუქცევადი პროცესი და დარწმუნებულიო რომ საომალოთაც ეს გაგრძელდება. მათ წარმოდგენილი საუკეთესო პროექტების განხორციელების კუთხით რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე მე მინდა გითხრათ რომ ეს არ არის ნამდვილად უმოქმედო პოზიცია, იმიტომ რომ მე თავიდან ბოლომდე ყველა იმ რჩევას, ყველა იმ რეკომენდაციას, რომელიც მოდის ამ ადამიანებიდან, მაქსიმალურად ვითვალისწინებ და შესაბამისად შესაძლებლობის ფარგლებში ვეხმარებით კიდევაც. ქალი პოლიტიკაში რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის და რამდენად მისაღებია? საჯაროდ არც ერთი ბუნებრივია, საჯაროდ არც ერთი მოხელი არ ამბობს მამაკაცი, რომ ნუ ქალის ადგილი არ არის პოლიტიკაში და ასე შემდეგ, თუმცა მამაკაცების უმრავლესობას მაინც პირადსაურებში ყველა ამბობს თანამდებობის პირებით, რომ არ მოსწონთ ქალი აქტიური პოლიტიკაში. მე ვფიქრობ, რომ საფუძვლის მოკლებული იქნება, რომ რომელიმე პოლიტიკოსმა, რომელიმე ადამიანმა თქვა ეს, რომ ქალის ადგილი პოლიტიკაში არ არის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მაგალითი იმის, თუ როგორი ძლიერი ქალბატონები იყვნენ ჩვენთან პოლიტიკაში და არიან კიდევაც დღესაც და საომალოთაც გაგრძელდება ეს, როგორც ნახეთ ალბათ ჩვენი მთავრობის ახალი სახეებიც მეტწილად წარმოდგენილი ქალბატონები არიან და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ძალიან განსაკუთრებულ როლს შეიტანენ ჩვენი ქვეყნის მშენებლობაში. ასევე ადგილობრივი ხელისუფლებაც თილობს ამ შემთხვევაში იმას, რომ ჩვენ მაქსიმალურად დავიცვათ ეს ბალანსი და დაცული გვაქვს კიდევაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრ წამყვან პოზიციაზე ჩვენთან არის ქალბატონები. კონკრეტულად რომ მოწამყვა, ის უნდა მე კითხავთ, რატომ არნიშნავთ თანამდებობაზე ქალბატონებს? თქო, საჯაროდ ყველა ულაპარაკოთ, რომ ქალი კარგია, ნუ გენდერული ბალანსი დაცულია, რომ თქვენი სამსახურის არც ერთი უფროსი ქალბატონი არ არის თუ არ მოხდა? არა, როგორ გეკადა. ადმინისტრაციის უფროსი არის ქალბატონი, ასევე კულტურის, სპორტისა და ტურიზმის განვითარების სამსახურის უფროსიც ქალბატონი ბრძანდება. და შესაძლოა არც ერთი მოადგილე ქალი არ არის. მოადგილებსთან დაკავშირებით, მოადგილები რა თქმა უნდა ქალები არ არიან. არა, რა თქმა უნდა, არა, უბრალოდ ეს ახლა სიტყვებზე და გავაკიდებით ერთმანეთს, კი ბატონო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ადამიანები განსაკუთრებულად ართულებენ თავისუფლება მოვალეობებს თავს და შესაბამისად იმ სამსახურებშიც განყოფილების უფროსები ყავს ძალიან ბევრი ქალბატონები. კი, განყოფილების უფროსებიც. და შესაბამისად მათი როლი ჩვენი მუნიციპალიტეტის საქმიანობაში არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ ისინი არიან ძალიან აქტიურები, ძალიან კომუნიკაბილურები და შესაბამისად მათთან ურთიერთობა და თანამშრომლობა არის ძალიან სასიამოვნო ნებისმიერი ხელმძღვანელისთვის. რატომ არ დანიშნეთ არც ერთი ქალბატონი მოადგილეთ? საინტერესოა. მე გეტყვით იმ ეტაპზე არ იყო კადრი თუ ნუ არა, ასე არ შეიძლება ითქვას, რომ კადრი არის, კადრი ყოველთვის არსებობს, მაგრამ არის რაღაცები ალბათ, რამაც ამ შემთხვევაში არ მოხდა ესე, რომ ყოფილიყო ჩემი მოადგილე ქალბატონი, მაგრამ დიდი სიამოვნებით ვიხილავდი ჩემს მოადგილე ქალბატონს, მაგრამ ამ ეტაპზე ეს ასეა და დაკომპლექტებული ვართ ისე როგორც ვართ. შესაბამისად დარწმუნებულია რომ იმ ადგილებზე სადაც არიან ქალბატონები ჩვენთან გამგებლობაში გადანაწილებული ძალიან მნიშვნელოვან საქმეებს ასრულებენ, არანაკლებს ვიდრე ასე ვქოთ მოადგილე. ძალიან საინტერესოა რა ხდება ქართული ოცნებაში ადგილობრივ ორგანიზაციას გულისხმობთ, უკვე საარჩევნო სამზადისი დაიწყეთ, კანდიდატიც ცნობილია, ქალები რამდენად არიან აქტიურ პარტიულ საქმიანობაში ჩართული? პარტიულ საქმიანობაში ქალბატონების როლი ისევე როგორც ნებისმიერ საქმიანობაში ეხლაც ძალიან დიდია და შესაბამისად ჩვენ ძალიან დიდ იმედებს ვამყარებთ თითოეულ მათგანზე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათ კიდევ ერთხელ ვამბობ, აქვთ სხვა კომუნიკაციის საშუალებები, სხვანაირი კომუნიკაციის საშუალებები, ძალიან სხვანაირები არიან და ძალიან აქტიურები არიან, შესაბამისად მათი ჩართულობა განსაკუთრებით წინასაარჩევნოდ ამ კამპანიაში არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. კი, თუმცა მაინც ბევრს საუბრობთ, მაგრამ აღმოჩნდა რომ არც გამგებელი, არც საკრებულოს თავმჯდომარე, გუბერნატორიც ქალი არ უყავს, მაინც მამაკაცებზე. გუბერნატორის პირველი მოადგილე ქალბატონია. კი, გურიაში კი პირველი მოადგილე მარ, თუმცა ფსონებს მაინც ხელისუფლება, ესე რომ ვთქვათ, მამაკაცებზე გადის, რატომ? აუ, ვერ გეტყვით. თქვენი აზრით? მე ვფიქრობ, რომ ალბათ ასე არ შეიძლება საკითხის დაყენება. გამომდინარე იქიდან, რომ როგორც არასდროს მე ვფიქრობ, რომ იმდენად დიდია უკვე ქალის როლი პოლიტიკაში, ეხა ამ თანამდებობებზე დაიწერენ, დარწმუნებული ვარ შესაბამისად ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ სხვა საშუალება რომ არსებობდეს და ქალბატონების აქტიურობა კიდევ უფრო გაუზარდოთ. მე ბოლოს შეკითხვა მექნება ქალბატონების აქტიურობასთან. მათი აქტიურობა, მათი აქტიურობა უნდა იყოს კიდევ უფრო მაღალი, რომ ალბათ ეს კიდევ უფრო აიწიოს
მათი აქ ჩართულობის პროცესი დაგეგმილი. დემოკრატიულ პროცესებს შეადარეს თქვენმა მოადგილემ ხათშორის ქალბატონის კანდიდატად დასახელება ნასაკირალში და ამ შეკითხვით დავასრულებ. თუმცა ქალბატონმა ნასაკირალში ვერ შეძლო არჩევნების მოგება. თქვენი აზრით რა იყო ამის მიზეზი? ეს იყო პოლიტიკური სიტუაცია, ეს იყო და თუ რაღაც სხვა მიზეზი არსებობდა ამ ყველაფრისა, როცა ქალმა ვერ შეძლო მოეგო ნასაკირალში არჩევნები? ეს იყო კიდევ ერთი ნათელი მაგალითი იმის, რაზეც თქვენ დავიწყეთ, ასე ვთქვათ, გადაცემა და თქვენი კითხვა იყო ასეთი, რატომ ქალბატონები არა? ეს ნათელი გადასტურება იმის, რომ ჩვენ ზოგადად ამიმართულებით მართლა მუშაობ და ეს არაა მხოლოდ პოლიტიკაზე გათვლილი, ასე ვთქვათ, საქმიანობა. რაც შეეხება ამ შემთხვევაში კონკრეტულ მაგალითს, რომელიც ნასაკირალში მოხდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ეს სტერეოტიპი, რომელიც არსებობდა, დაიმსხვრევა და შესაბამისად ძალიან ბევრმა ნასაკირალმა ეს გააკეთა და ძალიან ბევრმა იმ ადამიანმა, რომელმაც ხარ დაუჭირა. ანუ ფიქრობთ, რომ ნასაკირალში მაინც ის სტერეოტიპი ყო? არა, მე მაგას ვერ გეტყვით, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, ის სტერეოტიპი, რომელიც ზოგადად არსებობს, მე ასე არ ვფიქრობ, რომ არც ჩემი, ასე ვთქვათ, ანუ არც ჩემი მხარდამჭერები არ თვლიდა ასე, ამავდროულად არც ჩვენი გუნდი არ თვლიდა ასე და შესაბამისად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომელიც მივიღეთ. ასე რომ ეს პროცესი, რომელიც ასე ვთქვათ, დავიწყეთ, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ყველა სოფელში, ნებისმიერ სოფელში, არამარტო იმ სოფლებში, სადაც ასე ვთქვათ, ნასაკირალი, ნარუჯა, ლაითური, ამას მნიშვნელობა არ აქვს და დარწმუნებული ვარ, ძალიან მალე ამას ყველა დაინახავს და ქალები აქტიურად ჩაერთვებიან პოლიტიკაში. რა თქმა უნდა, ჩვენც აუცილებლად მივადენებთ ალყურ. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე შეგახსენებთ, რომ ეს იყო ზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებელი მერაბ ჭანუყვაძე. მომავალ შეხვედრამდე.